სამდე აზიდული მთები, მაღალი ხეები და პატარა მდინარე ძამა, რომელსაც ვიწრო გზა მიუყვება. ძამას ხეობისკენ გათენებასთან ერთად დავიძარით. გზადაგზა უკან ჩამოვიტოვეთ ყინწვისი, გვერდზინეთი და ორთუბანი. რამდენიმე მოსახვევის გავლის შემდეგ კი უჩვეულოდ მისტიურ სამყაროში ამოვყავით თავი. ეს მზოურეთია. დღეს აქ მონაზონთა ქალაქია, მამათა მონასტერი. დაღამდა. სქემ მონაზონი ყველა კელიის კართან მიდის და ბერებს სალოცავად უხმობს. ტაძარში ზუსტად 3 საათზე იკრიბებიან. მონასტერში ბერები დღის განმავლობაში რამდენიმეჯერ ლოცულობენ. ყველას მინდა მიულოცო და ყველას მინდა რომ ყველა მინდა რომ ცხონდეს და იხილოს ღმერთი. აი ეს მაქვს ამის სული და უყვარდეთ ერთმანეთი ადამიანებს. მოცვასთან ერთად შრომა ბერების ყოველდღიური ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. მების კვირაში ეს ყოველდღიურობა განსხვავებულია. ოთხშაბათის შემდეგ ყველანაირ საქმეს წყვეტენ და დღის უდიდეს ნაწილს მხოლოდ ლოცვაში ატარებენ. სიყვარულს, ჩვენი უფლისას, უპირველეს მცნებას, რომ ჩვენ შევძლოთ უპირველესი მცნების შესრულება. და მის შემდგომ რაც მოდის, გვიყვარდეს ერთმანეთი. რაზეც ამ ორ მცნებაზეა უფალი გვეუბნება დამყარებული, ყველა სხვა მცნება. ღმერთმა დაგლოცოს, გაგვაძლიეროს და მრავალ აღდგომას მოგვასწროს. წითელ პარასკევს ისევე როგორც ყველგან კვერცხები ახაც იღებება. საქმეს დილიდან იწყებენ, რადგან საღდგომო სტუმრებისთვის 700 კვერცხი აქვს შესაღები. პასკევსაც ხომ არ აწყობთ? პასკევს არ აწყობთ. პასკევზე არ გადავსულა. პასკევს ხომ ამასობაში ერთ-ერთი ბერმონაზონი თონეში პურსაკრავს. ამბობენ რომ აქაური პური განსაკუთრებულად გემრიელია. აქ მე არაფერს შუაში ვარ. ეს ყველაფერს ამას. თავის გემოს, თავის ყველაფერს აძლევს უფალი. უფლის მადლით არის ეს აწკეთება. მე არაფერს მე შემსრულებელი ვარ. პატარა ზარისეკვა მონასტერში მცხოვრებ ადამიანებს ტრაპეზისკენ მოუწოდებს. მაგიდა სატრაპეზო დაკ დღეში ორჯერ იშლება. ოღონდ მხოლოდ სტუმრებისთვის, არ მათთვის, ვინც მონასტერში დროებით ცხოვრობს. ბერების უმეტესობა მარხვის დროს დღეში ერთხელ. აღდგომის მარხვის პერიოდში კი კვირაში ერთხელ, კვირა დღეს ტრაპეზობს. ისიც მხოლოდ წყლითა და სეფის კვირით. ღალატი, რომელიც ჩვენ ჩავიდინეთ ღვთის წინაშე. ალბათ მეტი ზღირსებიც ვართ, მაგრამ არ გწირავს უფალი. ის სირთულია, მაგრამ შეუძლებელი არ არის. სასიამოვნოა პირიქით. სხვა დღეებისგან განსხვავებით აღდგომის დღესასწაულისთვის მონასტერი განსაკუთრებულად ემზადება. ზოგი ტრაპეზს ამზადებს. ზოგიც საკურთხეველს ავადებს. ნაწილი კი ლიტონიობისთვის ზარების რეკვაში ვარჯიშობს. ზორეთის ციხე წყაროებში პირველად 10 საუკუნეში იხსენიება. მე-14 საუკუნიდან ის ჯერ ჯავახიშვილების,
ხოლო შემდეგ ციციშვილების რეზიდენციას წარმოადგენდა. მაღალ და მიუვალ თისკიმზე არსებული ციხე შიდა ქართლიდან სამხრეთ საქართველოსკენ მიმავალ გზას აკონტროლებდა. აქაურობა თემურლენგმა მიწასთან გაასწორა. რამდენიმე საუკუნის შემდეგ კი 2008 წელს ციხის ნანგრევებზე მამათა მონასტერი შეიქმნა. ბავშვები, ქალები, მოხუცები ამოიყვანა ძალიან დიდ რაოდენობაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ მისი ისტორიკოსი წერს, რომ იმდენს მოვაჭერით თავი და იმდენი სხეული ჩავაგდეთ ეზოში, რომ ზედა ფანჯრებიდან დინარესავით მოდიოდა სისხლი. ანუ ძალიან ნაბრძოლი ადგილი არის თავისთავად ეს. მონასტრის წინამძღვარი მამა იოანეა. კელიიდან იშვიათად, მხოლოდ საქმისთვის გამოდის. ინტერვიუზე არ დაგვთანხმდა. შუა გადაღებების დროს გვერდით მოგვიჯდა და რამდენიმე სიტყვა გითხრა. წერდი მოთხოვნილებების დაკმაყოფილება სიცოცხლეს ვერ მოგანიჭებს. ეს დროებით ხორცკვებავს. და ხორცისთვის ვაგები არის სიკვდილი. რაც უნდა ჩამოსვა და განხორციელო მან სიკვდილში დახვა. ეგრე. თუ სურვილი არის რომ ეს ადგილი ერთ-ერთი გამორჩეულია საქართველოში, სადაც როგორც ამბობენ, ზუსტად იციან რა არის სიყვარული და ერთგულება. ქრისტიანობას კი აქ მარტივად, მხოლოდ ორ სიტყვაში ხსნიან. ქრისტიანობა.